35 წლის ომის ვეტერანი ანა ჟდანოვა ფულადის საჩუქრის გარეშე დარჩა. ჟდანოვა ამბობს, რომ ომის ვეტერანებისთვის გამოყოფილი ყოველწლიური ფულადის საჩუქარი იმის გამო ვერ მიიღო, რომ 9 მაისს მასთან ფაშიზმზე გამარჯვების დღის მისალოცად ირაკლი ალასანია მევიდა. ადგილობრივ თვითმმართველობაში ანა ჟდანოვას ვარაუდს აბსურდულს უწოდებენ. ომის ვეტერანები ამბობს, რომ თავისი უფლებების აღდგენას არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებით შეეცდება. Они то, что дали, обещали. Მითხრეს, რომ თანხას მოგცემდნენ და მეც წავედი. მერიაში მითხრეს, რომ ქვედა სართულზე მამაკაცთან ჩავსულიყავი, რომელმაც მითხრა, რომ მეორე დღეს ორივენი ერთად წავიდოდით ბანკში. კი გამიკვირდა, რატომ ბანკში, რისთვის. მეორე დღეს, რომ მივედი, ის მამაკაცი აღარ დამხვდა. ქალბატონებმა კი, ვინც იქ იყვნენ, მითხრეს, ბებო, შენ წადი, თანხა უკვე ჩარიცხულია ბანკში და აიღეო. ბანკში როცა მივედი, მოლარე მითხრა, ბებო, თქვენ ომის მონაწილე ხართ? მე დამადასტურებელი მოწმობა ვუჩვენე. მან კი მითხრა, კენზე არაფერია. მე ვუთხარი, რომ წავიდოდი და ისევ მერიაში გავარკვევდი. ხელმეორედ, რომ მივედი, რაღაც დოკუმენტზე მომაწერინეს ხელი ბანკში და აღმოჩნდა, რომ საპენსიო კრედიტი მომცეს წინსწრებით. ამაში ვინმეს შუამდგომლობა რა თმინდოდა? როგორც კი ალასანია წავიდა, ისინი უკან მომყვნენ. არა და ფული არავის მოუცია. უბრალოდ ვისაუბრეთ. მერე ადგნენ და პატიოსნად წავიდნენ. Прихожу кассирша говорит. Амас არანაირი პოლიტიკური ნიშა არ აქვს. ქალბატონი ან არ არის ომის მონაწილე. ეს პროგრამა არის გათვალისწინებული, ვინც ომში მონაწილეობდა უშუალოდ. ან არის გათანაბრებული. და მას ცალკე დახმარებები ჩვენ ძალიან ბევრი გაუწია და რატო არის უკმაყოფილო, მე არ ვიცი.